რეჟისორს წარმოგიდგინოთ ჩვენი განცემის მორიგი სტომარი, მომღერალი, უამრავი სიმღერის ავტორი, კომპოზიტორი, ასევე მსახიობი, გიორგი შალვაშვილი. მოკლედ გვესტუმრა დანარჩენ პროფესიებზე უკვე თავად ისაუბრებს. გიო, მოგესალმებით. მოგესალმები ჩემო ლამაზო, ჩემო ძვირფასო და ჩემო ულამაზესო და უსაყვარლესო. მადლობა. ჩემს სილამაზეს საუბარი არ გვინდა, იმიტომ რომ ესე იგი შენ ხარ ფანტასტიკურ ფორმაში, მინდა აღნიშნო მინუს 83 კილო, ხო მასია? მინუს 83 კილო დავიკეთე. აი, გილოცავ, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ისეთი ფანტასტიკური სასწაული და სასწაულად გიხდება, მინდა აღნიშნო აქვე. ხო, ნუ ამ ყველაფერში მეხმარება ჩემი. ანუ ეს მსუბუქად, მსუბუქად ხარ უკვე. ბედინაშვილის საოცარი ხელები კიდევ და ასე შემდეგ. ანუ საერთოდ აღარ გშია? თუ როგორ ხდება? ვიცი როგორ მშია? 20 ხინკალი რომ მშიო და ეხა 2 მშია ხო? უი, რა კარგია. და ესე იგი აი ამ ყველაფრის ფონზე შეგვიძლია 83 კილო დავიწყოთ. ნუ ეხა რა თქმა უნდა იმ ბარიატრიული ქირურგიის ჩარევის შედეგად თორემ ახლა ისე მე როგორ დავიკლებ? ხო და მე მინდა მოგილოცო, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი წარმატებული აღმოჩნდა ეს ოპერაცია შენთვის და რაც თვარია ძალიან გიხდება, არ აქვს მნიშვნელობა ხა მინუს 83-ა თუ მინუს 51, რაც თვარია ესე იგი ფანტასტიკურ ფორმაში ხარ და რაც თვარია სიმღერის ხასიათზე ხარ. სიმღერის ხასიათზე სულ ვარ, თუ არ ჩავთვლით იმ ცოტა რაღაც დღევანდელ და გუშინდელ და ამ დღეებში ყველა ცუდად ხოვარ. ეს რაღაც ვირუსია, იმიტომ მეც მაქვს, მაგრამ ისეთი არაფერი არ გჭირს, მე ვფიქრობ მიუხედავად ვირუსისა მე დარწმუნებული ვარ თავს გაართვევ იმ სოციალურ შესრულებას რომელსაც მოვისმენთ, თუმცა სანამ ესე იგი ლაივს გავაჟღერებდე მინდა აღნიშნო რომ ახალი სიმღერით გვესტუმრე რომელიც დაპრემიერდება და ასევე ლექსიც მზად გვაქვს, იმიტომ რომ გუშინ რომ შევთანხმდით რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნებოდი, კი მე აღნიშნე რომ ესე იგი გიო იქნება სოციალურ შესრულება, იქნება ლექსი და იქნება ახალი სიმღერა. კარგი რომ სამივე პუნქტი გაითვალისწინე. მე სულთან მე ძახიან ხოლმე ესეთ რაღაცას რომ სულ ისეთ სევდიან ლექსებს წერო და ეხლა არანერი ლექსი დავწერო, მე შემოხვდები ბოჭკაზე რა ყოველთვის ხო? რაღაცა ლექსში რაღაცა შენი ცხოვრების ნაწილები უნდა იყოს და მე ვფიქრობ რომ ყველა ჩემს ლექსში ჩემი ცხოვრების ნაწილია. აინუ შენ ძირითადად მაინც რადგან სევდიანი ლექსები შენი სტილია, გესალმებიან. შენი სტილი ანუ შენი ცხოვრება უფრო სევდიანია. სევდიანია. შეიძლება ჰოროსკოპი თვარ თევზები მაქვს ჩემი სამყარო. და აი თავს ვგრძნობ ხოლმე იქ და ვარ იმ ქვეყანაში და იმ სამყაროში ყოველთვის რომელშიც მინდა რომ ვიყო. ეხლა აქ ხარ? ეხლა აქ ვარ, კი. მადლობა რომ აქ ხარ. კარგი, მაშინ მოდი ჯერ ლექსი შევთავაზოთ ჩვენს რადიომს მენელ. ლექსი? არა. ხო, რავი, როგორ შე? თუ ბოლოსკენ მოვიტოვოთ. ცოტა მერე რა. კარგი, მერე იყოს. მაშინ ლაივი შევთავაზოთ ჩვენს რადიომს მენელს, ეს სიმღერა გვიყვარს, ესეთია, პოზიტიურია, მხიარულია. გავერთობი მე ვიცეკვებთან. ხო, შენ იცეკვებთან, მე ვიმღერებ. ეს სიმღერა დაიწერა 9 წლის წინ. ხო, და სიმღერა დავუწერე ნინოს ჩხეიძეს, ჩემი საავტორო სიმღერაა, ძალიან უყვარს ეს ხალხს, ერს და სრულიად სუყოლას და მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთაგანს, რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ყველა იმ შემსრულებელს, რომელიც ჩემს შემოქმედებას მღერიან. მადლობთ. ფათაშორის მეც ვასრულებ ალაგალა ამ სიმღერას ხოლმე შეძლების დაგვარად ღონისძიებებზე. დასვენებული ვარ, ეხლა ფრენებითა ვარ დაღლილი და განსაკუთრებით იმით რა ქვია ქუთაისის ფრენებით. აა, ძირითადად უფრო ქუთაისიდან ესე იგი. არ ძირითადად არა, ერთხელ იყო და უკანასკნელად. ესე იგი, ბევრი გასვლითი კონცერტები და მე როგორც ვიცი, საკმაოდ ბევრი ახალი სიმღერაც გვაქვს. თუმცა დღეს ერთ-ერთ სიმღერაზე შევაჩერეთ არჩევანი და რომელი სიმღერა ვისეკუთვნის ეს რაღაცა მცირე ისტორია, ანოტაცია აი ამ ახალი სიმღერის, რომლითაც დაგემშვიდობები და თან დავაპრემიერებთ ჩვენს გადაცემაში. მინდა გითხრა ჩემო, თაკო რომ ადრესატი არასოდეს არავის არავინ არ ყავს ჩემს სიმღერებს ხოლმე? გამონაკლის შემთხვევაში ეს სიმღერა მაგალითად დავწერე ისე უბრალოდ
და წარმოვიდგენ ხოლმე ჩემს თავს რაღაც სიტუაციაში და ვაძლევ ჩემს თავს გეგმას. აბა ჰე, ეხლა ესე რომ ვიყო როგორ ვიქნებოდი, რას ვიზავდი, ამას ვიზავდი თუ როგორ და აი და ვქენია ეს სიმღერა. გამოვიდა არჩეულებრივი ტექსტი, მუსიკა, ზაზე გოჩიტაშვილის არანჟირებით, ზე სტუდიო. ძალიან დიდი მადლობა მას და რა თქმა უნდა თითოეულ თქვენთაგანს. ესე იგი მუსიკა ტექსტი გეკუთვნის შენ. ზე სტუდიოში დამზადდა არანჟირება, ამ სტუდიაში ანუ ზაზე გოჩიტაშვილთან ჩაიწერა, ზაზას მოვიკითხავ აქვე დიდი სიყვარული. ხო, ფანტასტიკური ადამიანი და სიმღერის სახელწოდება მანდარწერია. არ წერია. თუ გავიდა დრო, კიდე კაი გამახსენდა. თუ გავიდა დრო. გუშინ Facebook-ზე ვნახე ანონსი იმისა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი უნდა ყოფილიყავი და აი რაღაცა სიმღერა თავდება სიტყვებით წავედი, ხო? წავედი, კი. წავედი. მე წავედი, ხო. ხო, ის თუ რაღაცა გადაიღელი, სულ წახვედი. ხო, ხო და მდიონ მე რომ წავედი.